საქართველოს დამოუკიდებლობის დღესაღნიშნავს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან 105, ხოლო სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენიდან 32 წელი გავიდა. საზეიმო ღონისძიებები მთელი ქვეყნის მასშტაბით დილიდან მიმდინარეობს. დედაქალაქთან ერთად 26 მაისს ქვეყნის მოქალაქეები ზეიმობენ რეგიონებში. რა ღონისძიებები ტარდება სხვადასხვა ქალაქში, ამას მოამბე რეგიონების ჟურნალისტები გვეტყვიან. დავიწყოთ ბათუმიდან, სადაც საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით ერთიანი საზეიმო ღონისძიების ფარგლებში შინაგან საქმეთა სამინისტრო მოქალაქეებს ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე მასპინძლობს. ბავშვებისთვის მოწყობილია არაერთი თემატური საინფორმაციო შემეცნებითი სივრცე სხვადასხვა აქტივობით. ბათუმში მიმდინარე ღონისძიების დეტალებს მერაბ წულუგიძე გვეტყვის. Სრულიად საქართველოს ბათუმიდან მიულოცავ დამოუკიდებლობის დღეს ქვეყნისთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან დღეს სწორედ ბათუმი აირჩია შინაგან საქმეთა სამინისტრომ 26 მაისის ღონისძიებების მთავარ ადგილად. აქ ტრადიციულად ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე ყველაფერი დაიწყო სპეციალური ტექნიკის გამოფენით. აქ არამარტო შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა ქვედან ნაყოფის ტექნიკაა გამოფენილი, არამედ აქ შეხვდებით ასევე თავდაცვის სამინისტროს ტექნიკასაც, რაც ძალიან დიდ ინტერესს იწვევს, თუმცა ეს არის მხოლოდ ღონისძიების ნაწილი, წელს განსაკუთრებით ჩართულია მიმდინარე პროცესებში, შეიძლება ასე ითქვას, როგორც უფროსები, ასევე პატარები და განსაკუთრებით ბავშვებისთვის არის ბევრი საინტერესო ღონისძიება მოფიქრებული. მათ საშუალება აქვთ უშუალოდ იკონტაქტონ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან და ასევე ჩაერთონ ინტელექტუალურ იმიტაციურ თამაშებში. ხალხი არის საკმაოდ ბევრი, შეიძლება ითქვას თამამადრომ წელს განსაკუთრებით საკუთრებული ხალხმრავლობა ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე. უშუალოდ ღონისძიებების მიმდინარეობის შესახებ ორგანიზატორთან შეგვიძლია გავესაუბროთ. ჩვენ ეხლა გავესაუბრებით შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს ალექსანდრე დარახველიძეს. ბატონო ალექსანდრე, მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. თქვენ თვალს ადევნებთ მიმდინარე ღონისძიებებს, რა შეგიძლიათ თქვათ, რამდენად გაამართლა იმ ჩანაფიქრმა, რაც ჰქონდა შინაგან საქმეთა სამინისტროს, როგორია ხალხის განწყობა თქვენი თვალით? Ivo Elixir Sulia Sakartvelos ulotsav Sakartvelos damoukidebrobis dges da zan pasikharuluva ro chven shinaga sakmeta samitsos Gvergo Pativi da galak Batumidan shegvizlia miulotsot Sulia Sakartvelos akaris gamopenili logos tven agnishtet shinaga sakmeta samitsos svada sva departamenti sakmeanoba matchoris zarmodgenilia spetstekhnika asave svada sva shemetsnebiti turebi aris moqobili bavshobistvis rogort magatat მოსახურების სააგენტოსა აქ იმიტირებული მართვის მოწყობის ჩაბარების, ასე ვთქვათ, სტენდი გაკეთებული, 112-ს აქვს უსაფრთხოების და სიცოცხლის კედელი გაკეთებული და უამრავი, ასე ვთქვათ, გასართობი და საინტერესო ატრაქცია წარმოდგენილი. მე მინდა გითხრათ, რომ მოლოდის გადააჭარბა მართლა იმდენი ხალხია მოსული, იმდენი ბავშვი არის მოსული აქ და ეს ნიშნავს იმას, რომ ხალხს ძალიან უყვარს ეს დღე, გარდა ამისა აინტერესებს შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმიანობა და ჩვენ კიდე მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისათვის, რომ ჩვენს მოსახლეობას უფრო მეტად გავაცნოთ შინაგან საქმეთა სამინისტრო და პოლიციის საქმიანობა და ძალიან მიხარია, რომ დღეს ამ ღონისძიების მასპინძლები ვართ ქალაქ ბათუმში. და რა შეუძლია უთხრას შინაგან საქმეთა სამინისტრომ დღეს საქართველოს მოსახლეობას? შინაგან საქმეთა სამინისტრო გეტყვით, რომ ჩვენ მემსახურებით საქართველოს და ჩვენ დავიცავთ ყოველთვის ყველა ადამიანის უფლებებს, მათ უსაფრთხოებას, საზოგადოებრივ წესრიგს და 24/7-ზე მუშაობთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა თავს დობდეს მშვიდად და ამას ვაკეთებთ ყოველთვის. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გილოცავთ, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი ალექსანდრე დარახველიძე. რაც შეეხება აქ სიტუაციას, ალბათ გესმით, რომ არის საკმაოდ ჟრიამული, ძალიან ბევრი ადამიანი იმყოფება და მათი განწყობა არის საკმაოდ ამაღლებული. თქვენ შეგიძლიათ მოусმინოთ ეხლა ბათუმელებს. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, გისურვებთ წარმატებებს ყველას და ძალიან მომეწონა გარემო, ეს ჟრიამული სიხალისე და ესე შემდეგ. ჩვენთვის ეს დღე ძალიან გამორჩეული, იმიტომ რომ ყოველ წელს ასეთი აჟიოტაჟი, ასეთი საინტერესო რაღაცები ხდება ათუში და ყველას გილოცავთ დამოუკიდებლობის დღეს. წარმატებებს გისურვებთ ყველას. ჩვენი ისტორიისთვის და ჩვენი ერისთვის ეს არის უნიშნულოვანი შესასწავლი. როგორც ნებისმიერი ადამიანი, განსაკუთრებით ქართველები, მისწრაფებულები ვართ თავისუფლებისგან, თავისუფალი ხალხი ვართ შინაგანად და ეს დღე არის ჩვენი ამ მისწრაფების სიმბოლო და განსახიერება. გულოცავ მთელ საქართველოს. დამოუკიდებლობის გარეშე ერი ვერ ვითარდება, ვერ იზრდება, ვერ ხარიბდება და ჩვენ ძალიან ნორჩი სახელმწიფო ვართ, სულ 30 წელია. და ამიტომ მინდა ვისურვო პირველ რიგში. შვიდობა. გულოცავ.
ჩვენი ქვეყნის ეროვნულ დღესასწაულს სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს მიულოცავ განსაკუთრებით ჩვენს წვევანდელებს, ვინც დღეს ფიცი მიიღო და ყველა ჯარისკაც ამავდროულად ჩვენი გმირების შთამომავლებსა და ოჯახებს, ყველა ჩვენს მოქალაქეს უსურებ მშვიდობას, ბედნიერებას. გამოფენა და აქ მიმდინარე ღონისძიებები არის დღეს დაგეგმილი ღონისძიებების მხოლოდ ნაწილი. ეს ყველაფერი დასრულდება გალა კონცერტით. აქ უკვე მოწყობილია სცენა და გალა კონცერტს, რა თქმა უნდა, ტრადიციულად დაასრულებს ფოიერვერკი. ბათუმში მიმდინარე საზეიმო ღონისძიების შესახებ მერაბ წულუკიძე საუბრობდა მოამბე რეგიონების ეთერში.